ბავშვობის 17 საათი 25 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში. მოგესალმებით ყველას. ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და დღევანდელი ჩვენი სტუმრები მსურს არ მოგიდგინოთ. ჯგუფი მგზავრები მოგესალმებით. გიგი, დედალამაზიშვილი, ბეჟო, ამირანაშვილი და ლაშა დოხნაძე. დიდი მადლობა მთელი შემადგენლობით ვერ ვარ დღეს, მაგრამ რას ვარ მოხვედით ჩვენამდე და კარგად ხართ, ასე რომ საღამშვიდობის და დიდი მადლობა ჩვენთა მობრძანებისა. ვემზადებოდი ძალიან მიხარია ის რომ დღეს ჩვენი სტუმრები ხარ და ეთერს მიღმაც აღნიშნე რომ კარგია რომ მგზავრები დაბრუნდნენ, მაგრამ ის რაც მოხდა თავისთავად საშინელება არის და მე თქვენ წლები მოღვაწეობდით უკრაინაში და სლავა უკრაინე. ერთობ სლავა. კი ბატონო, მშვიდობა საქართველოს და მშვიდობა უკრაინას. როგორ ხართ? კარგად. აი გადასარევად ვთლად როგორ ვარ? ხა, ნუ შევხედე. ხო, ხო, ბიცოლეთ ჩემი ამბობდა ხოლმე, რომ აი სულ ეკითხებოდი როგორ ხარ, რაცა ცუდად ყოფილიყო, ამბობდა რომ გადასარევად ვარ და კარგად მაქო და აცდილიო და ჩვენც ეგრე ვთქვათ რა. კი. მე ხა კიდე ცოტა მოვდივართ აზე, თავიდან იყო ძალიან რთული, როგორც ყველა ჩვენთაგან ისთვის ალბათ. ეხლა ცოტა მოვედით აზე. და გიგი, მალევე დაბრუნდით, რაც ომი დაიწყო. ჩვენ ანუ ანუ როგორ მოხდა ეს ყველაფერი, რომ გავიხსენოთ? კი, საკუთით რთული მოსასმენია, მაგრამ შეუძლებელია რომ ამ თემაზე ცოტა მაინც არ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ბოლო წლებია თქვენ აქტიურად უკრაინაში მოღვაწეობთ. ჩვენ ანუ საქართველოში ცხოვრობდით, სულ ასე გონა რომ იყავით ხოლმე, მაგრამ ხშირად მიგვიწოდა რომ ციარულ თუ ისე აღწევები იყო. ხო, რა, ლამბორგონიზები იყო და თორე ისე აღცხოვრობდით არაზრო საქართველოს არ დაგვიტოვებია ესე დიდი ხნით. მაგრამ მეც მეგონა ხოლმე რომ რატო გონია კაცო ამ ხალხს თქო რომ იქ ცხოვრობ თქო და მე მახსენდებოდა რომ ხშირად ქონდა კონცერტები ძალიან. ხო, და ჩვენ ზუსტად მივდიოდით 5 დღეში გვეწყებოდა ტური უკრაინაში. პირველ მარტს გვეწყებოდა თურქეთში 5-6 კონცერტი იყო. და პირველი კონცერტი იყო 95 კვარტალი არის ესეთი ზელენსკის. კი, კი. ზელენსკის იცნობს მართლა კარგად, ესეც მაინტერესებს, იმიტომ რომ საქართველოში იმდენი ფანი ყავს, იმდენ ქალბატონს მოსწონს, რომ ყავს ინტერესი. კი, ვიცნობ კარგად. როგორია პირადად ურთიერთობაში და ასე შემდეგ. ანუ უშუალო ძალიან ესეთი მხიარული და პოზიტიური, ხო, როგორც დაბეჭდილებასაც პოვებს იგივე ფილმებიდან და ასე შემდეგ. ძალიან კაი ბიჭი არის მართლა. აა ჩვენ ახლა ძალიან ახლოს არ ვიცოდი, ისე არა ვარო ახლა დაურეკო და ვოვარა დღეში ხარ და რა გაგიკეთო, ეგრე არ ვარ, მაგრამ ისე კაი ურთიერთობა ისე დაურეკო და თაკო მოკითხვა გადმოგცა არ დაიდარდო და აი ეგრე არა, მაგრამ ისე აი ქუჩაში რომ შევხდეს, კი კარგად ვიცნობთ ჩვენ მაგათ გადაცემებში წლები დავდიოდით ხოლმე და გადაცემებში გავიცანით, მე კონცერტებს აკეთებდნენ და ამ კონცერტებში ვიღავით ხოლმე მონაწილეობას და ბოლოს ვიყავით ერთ სამ სანამ პრეზიდენტი გახდებოდა, ერთ წელს ადრე ვიყავით აზერბაიჯანში, გააკეთეს 5-დღიანი ესეთი ბანაკი კონცერტები და ჩვენ და ბუბაკიკავიძე ვიყავით ჩასულები და 5 დღე ვიყავით სულ ერთად, ანუ ერთ სასრულს ხოლმე ერთად გვეძინა, ერთად ჭამდით, ერთად სვავდით, შეიძლება ესე ითქვას. ხო და ძალიან მაშინ ძალიან დაახლოვდით ამ თვითონ ზელენსკისთან და თვითონ ყველა მონაწილესთან მისი და მე რა გავიგეთ რომ წავიდა პოლიტიკაში და ძალიან გაგოხარდა, იმიტომ რომ ძალიან კარგი ბიჭის თავისუფლებას ტოვებს, ხა მართლა ძალიან კარგი ადამიანი არის. თან მე მაგის გულწრფელობაში ეჭვი არ შემიტანია პირადად არც მე არც ლაშა ბეზოს, იმიტომ რომ ამბის ქონდა ყველაფერი აბსოლუტურად, იყო ძალიან კარგი პროდიუსერი ფინანსური კუთხით, პოპულარობის კუთხით და მართლა იმ მომენტში როცა ის წავიდა ამ მაგაზე პოლიტიკაში ქვეყნისთვის ძალიან საჭირო იყო და რავი მაგარი ბიჭი გამოდგა მართლა რა. ძალიან მაგარი ბიჭი. შენი მეუღლე არის უკრაინელი და უკრაინაში იმყოფებოდით, ანუ როცა დაიწყო ომი. არა, არა, აქ ვიყავი. აა, აქ. არა, ნუ მიშოთ უკრაინა აღცხრო. ანუ აქ ვიყავი, თვითონ ომი დაიწყო. აა, და აღნიშნე კიდეც რომ 5 დღეში იწყებოდა ის აღცხრო. 5 დღეში მივდიოდი. აქ ვიყავი და მე დილით გავიღვიძე და რატომღაც ვიღვიძებ ხომ საერთხაზე ვიღვიძებ, მაგრამ აქ დღეს 7-ზე გამოვიღვიძა, რატო არ ვიცი. რაღაცა თუ არ არსებობს, ხო და? ეგრევე ბევრი ის მქონდა მოსული. notification თუ რაც ქვია და ძალიან რთული იყო ცოლისთვის როგორივე ნახე რომ ეს პუტინის გამოსვლა და როგორია ცოლი გააღვიძა და უთხრა რომ იცი რა შენ ქვეყანაში ომი დაიწყო და ამ დროს ეგრევე სანამ გავაღვიძებდი ნუ გავაღვიძე უთხარი და მე დაურეკე სიდეთს და სიდეთრი ცხოვრობს კიევში 22 სართულზე და მთელი კიევი ჩანს იქიდან და ეს ჩართულია სირენები, რაღაც აფეთქებების ხმები, რაღაც საშინელებები და აი ნუ რაღაც ძალიან რთული იყო ეს ყველაფერი რა. რთული იყო და არის, იმიტომ რომ ახლა ჯერჯერობით არაფერი არ დამთავრებულა, უბრალოდ ცოტა ბევრი დრო გავიდა და
ალბათ ხალხი შეეჩვია კიდეც ხო კი როგორ შეხო შეგובה ალბათ რთულია ხო მაგრამ იმდანაც ხშირად აქტუალურად აღარ საუბრობენ ალბათ თუმცა ყველანი ძალიან განვიცდით ამ ფაქტს და ანუ ეხლა ხართ საქართველოში არის ღონისძიებები სადაც უკვე მიიღეთ მონაწილეობა ან დაგეგმილი იგივე საფხულში საქართველოს მასშტაბით 26-ში დაუკარით ფოთში 28-ში დაუკარით ბათუმში 5-ში ზეგ უკრავთ საქველმოქმედო დიდი მარათონი არის ირბინე უკრაინისთვის კახეთში ლოპოტას გადასახოვში არის საქველმოქმედო მონაწილეობა ღირს 30 ლარი და მთლიანი ეს თანხა იქნება გარბენის 3 საათზე და მე იქნება ჩვენი სოლო კონცერტი მთლიანი თანხა შემოსული გადაირიცხება უკრაინის ფონდებში, ნახევარი გადაირიცხება უკრაინის ფონდში და ნახევარი მოხვარდება აქ ყოფ უკრაინელებს, იმიტომ რომ ძალიან მეური რამ ჭირდებათ. და კიდე 17 ივნისს არის მთავარი ჩვენი სოლო კონცერტი. და სად გამართება? გამართება Underworld-ში. და ახლა ვიდი ლაშტორი არ გამოვა. ეგრეთ წოდებულ Underworld-ში. თაცმინდის პარკში და 17 ივნისს გქონია რომ ხო ძალიან კარგი იქნება ღიაცის ქვეშ და ძალიან კარგი გარემოა და გელოდებით ყველას რა ყველას ხო დიდი ხანია კონცერტი არ დაგვიკრავს ჯერ პანდემია იყო მერე ის იყო და ბოლოს დავუკარეთ 2019 წელს დავუკარეთ ხო თქვენ ანუ საერთო ჯამში რამდენი წელი იყავით ანუ უკრაინაში რამდენი წელი განმავლობაში ანუ იმართებოდა ის რაღაცა გარკვეული ღონისძიება იმიტომ რომ საკუთხში რა დიღებდით მონაწილეობას და ზოგადად აი თავიდან როგორ დაიწყო თქვენი იქ ჩასვლა და ასე ვთქვათ აუ ესეთი იდეა გაგუჩნდა პოპულარულობა წარმატების მიღება. ანუ რატო გადაწყვიტეთ და ვინ დაგეხმარათ იგივე იქ? თუ აქედანვე იყო რაღაცა უკვე დაგეკმილი და იმ ყველაფრის ფონზე ჩახვედით. ყველაფერი. მე და ლაშას და საერთოდ ჩვენ გვინდოდა რომ წავიდეთ უკრაინაში ვნახოთ რა ხდება, იქნება რამე გამოგვივიდესო და მე ჩვენ პროდიუსერს ლოთოედი შერაშულს ძალიან ბევრი ველაპარაკეთ და ნუ ჩავედით, ესე იგი ჩავედით, არავის არ უცნობდით. და ოსო დადიოდა სხვადასხვა კომპანიებთან და ეუბნებოდა რომ აი მგზავრები ვართ თან მაშინ ის პერიოდი იყო 2010 წელი იყო 2010 კი 10 იყო და აი მაშინ აი პოპულარულები ვიყავით რა რაღაც გვიცნობდა ხალხი ასე თუ ისე და ხო და ვისაც ვიდეოდა და ყველა ეუბნებოდა უარს ანუ ყველა ქართველი ვინც კი უკრაინაში იყო ყველამ დაკეტა დედათ კარი და სამი გასაღებით ჩაკეტა რომ რაო ბჭო მგზავრებიო აქო ეხა იქ თქვენო კი მღერითო რაღაც საქართველოში ვარ აქო შანსი არ არისო და და ამ ყოველფერმა თქვენზე არ იმოქმედა რა ჩვენ არ ვიცოდით ოთოზე იმოქმედა ძალიან და ოთო მოდიოდა სახლში სა ჩვენამდე არ მოქმედა აი კარგად არისო გეუბნებოდა ჩვენ ბავშვები პატარები ვიყავი ამელი 23-22 წელს და ოთო ჩვენზე უფროსი არის სადღაც 8-9 წლით და ჩვენ ხელა იყო მაშინ ცოტა პატარა კი ბატონო 33 წელს 33 წელს იყო მახსოვს ხო და ოთო გვიმალავდა ამ ყველაფერსო, ამ ყველაფერი კარგად არის, ბიჭებო, ეხლა კარგი შეხვედრები მქონდა. იმიტომ რომ ძალიან რთულია ეს უკრაინაში ჩახვიდა და კონცერტი გააკეთა ურთულესია და ბოლო-ბოლო ვერაფერი რო ვერ ვქენით, მე გავიცანით შემთხვევით караოკეში წავედით და ჩვენმა მეგობარმა ქართულმა წამოიყვანა თავის მეგობარი გოგოები, რომ უბრალოდ წავიდეთ караოკეშიო. და წავედით караოკეში, ვიმღერეთ, კიდე რა უნდა ქნა караოკეში, ვიმღერეთ. ღერიან ძირთად, ხო? დავლიეთ, ჭამეთ. დავიდა ერთი კვირა და ეს გოგოები აღმოჩნდნენ ერთი BBC ჟურნალისტი და მეორე რაღაცა ჟურნალისტი, ისე რომ არ შეცოდით და თქვენ რო თქვენდეო გავაკეთებთ რაღაც სიუჟეტსო, ჩამოვიდა საქართველოს სიუჟეტი გააკეთეს და მე დააორგანიზეს ჩვენი კონცერტი. ანუ დაიგეგმა უკვე დაიგეგმა უკვე კრისტალ ჰოლი იყო მაშინ პირველი კონცერტი. პირველი კონცერტი 2011 წლის თებერვალში იყო. არ მახსოვს. არ გახსოვს? მე მახსოვს თებერვალი იყო ციო და. მე არ მახსოვს. ხო და გავაკეთეთ პირველი კონცერტი, მე პირველს მეორე მოყვა, მეორემ და სხვაშოს მაშინ კიდე ის იყო რომ საქართველოს ესე ფართოდ არ იყო მაშინ. ანუ არც ამდენ ტურისტები არ ჩამოდიოდა, არც რაღაც ეს კულტურასთან არ იყო და ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი ისეთი ახალგაზრდა ახალგაზრდები ვიყავით და აინტერესებდა როგორი იყო. ძალიან პოპულარულები ვიყავით, თქვენ როცა გადაწყვიტეთ, ანუ ის რომ თქვა იგივე მოგესინჯოთ ბედი უკრაინაში, ხო? კი, იმიტომ რომ ჩვენთვის ანუ ყველაზე მთავარი რაც იყო, აი იყო კონცერტების დაკვრა და საქართველოს არის პატარა ქვეყანა და წარმოუდგენელია საქართველოში იყო და ჰქონდეს ბევრი კონცერტი რა, რა ვიცი, შეიძლება ვიღაცა აქვს, მაგრამ ჩვენ არ ვქონდა ხოლმე. აკეთო შენი საქმე და პლუს ჰქონდა შემოსავალი. შემოსავალი ხო, ეს რთულია, კი. არ ვარ ჩვენ ხა არც თქვა დილით ბანკში ვიმუშაოთ, საღამოს დაუკრა, ეგრე არ ყარყოფილი. თან ჯგუფი შემთხვევაში, როცა ბევრი ხართ, თავისთავად ხარჯიც ბევრია. აი ბეჟო მუშაობდა მაგალითად და მგზავრების გამო წამოვიდა სამსახურიდან 2000 რომელ წელს ბეჟო? ხო, აი არ გამოდის შეთავსება. არა, არ გამოდის, ხო, და ბეჟო მასაზრდა, რა ქვია, ჟანგბაცაზრდა.
იმაში საუნდტყოფაში ხალხს და ეხა იმის მერე ჟანგბადი კი აღარა აქვს თავს მადლობა რა სწორია მოლოცვისთვის იმიტომ რომ თქვენ აქტიურად აი ამ დღეების განმავლობაში იღებდით მონაწილეობას ანუ არ დაიდარდოს იუბილესთან დაგეგმილ ღონისძიებებში ასე რომ კიდევ ერთხელ შეგვიძლია გავაჟღეროთ თქვენი მილოცვა ჩვენი რადიოს მისამართით იქიდან გამომდინარე რომ მე პირადად ძალიან მეამაყება ის რომ გახსნის დღიდან ერთადერთი მუსიკალური წამყვანი ვარ ვინც 18 წელი არ დაიდარდოსთან ერთად მოდის აბა მართლა მადლობა კომპლიმენტი ხო აი 18 წელი. Ну, თქვათ რომ 18 ვარ, ან 19, ერთი წლის ვიყავი, რომ მოვედი აქ. ასე რომ მადლობა იმ ფანტასტიკური მოლოცვებისთვის, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა რომ აი ჩვენი გადაცემის ფარგლებში გავაჟღეროთ აი ერთგვარი მილოცვა იმ რადიოსადმი, რომელიც გახსნის დღიდან არის რეიტინგით პირველ ადგილზე. Ну, ეროვნულია და მაგრები ხართ მართლა 18 წელს გამოლობაში გესმის თქვენზე. ხო და კი, არა, ყოჩა, ძალიან მაგრები ხარ და ვისურვებთ სულ წინ გასულიყავი, ბევრ რაღაცას გაუძელით თან ახლა თქვენ როცა შემოხვით, მაშინ სხვანაირად იყო ხო, სახში უსმენდით ხოლმე რადიოს მე. პრინციპში შოუ ბიზნესში აი აქ არის თუ მკითხავ, იმიტომ რომ აი ამ კოვიდის პერიოდში ჩვენთან გრძელდებოდა ის პრემიერები, იყო აქტიურად გადაცემა. არ დაიდარდოს ხალხი და სიმღერებს უკავშირდება. კი ბატონო, კი. ოჩა ხო. ერთადერთი ესეთი საშუალება ვფიქრობ პირველი, რომელიც მართლაც ხელოვან ადამიანს აძლევს საშუალებას იმისა, რომ კონდეს ჯერ სტიმული ის რომ შექმნას და შემდეგ წარუდგინოს თავის გულშემატკივრებს. წარმატებ ები ლამაზი წლების მატება და დიდხანს ახარეთ ადამიანებიო თქვენი მისამართით გამოიგზავნა SMS-ი და რიგით მეორე სიმღერა რომელსაც შევასრულებ და გავახარებ თქვენს გულშემატკივრებს რომელი იქნება აი გავიხსენოთ ბავშვობა და ახლა ახალი მიმღერე შედარებით ვატმანი და შედარებით კიდე კაიძველი კაიძველი ეს ყველაფერი დაიწყო თეატრალური უნივერსიტეტიდან ხა კი ყველაფერი კი ბატონო ჩემთვის ტექნიკური ორი აი ჩვენ ორი უნივერსიტეტის მე იქაც სწავლობდა ლაშა და ბეჟო ტექნიკური უნივერსიტეტის კაპელაში უღებდი და სამი წევრისგან შედგებოდა ხო თავიდან მე როგორც ვიცი თავიდან სამი მე ლაშა და გამრავლდი კი და მე ნელელა ვიბარწყეთ კარგი საბა მალე ვიბარწყეთ 6 თვეში უკვე 18 ვიყავით ვიცოთახში შემოვიდა რეპეტიციებს ყველა დავტოვეთ ხო კი რა თქმა უნდა მოვიდა უკვე დრო იმისა რომ დავაპრემიეროთ სიმღერა ანანკე ჩვენი ერთ-ერთი ბოლო სიმღერა არის. ჩვენ სხვაშორის კომბლეები, მუსიკალური კომბლეები გავხდით ბოლო წლები, ანუ სიმღერებს წერ და წერში ვაწყობთ, იმიტომ რომ ჯერ იყო კოვიდი, რომელიც არ დამთავრდა და ეხა დაიწყო უარესი ომი და ძალიან ესეთი მხიარული ალბომი გამოგვივიდა და ვერანაირად ვერ შევარჩიეთ დრო რომ გამოგვეშვოდა. ამიტომ მოვიტანეთ სიმღერა ანანკე, რომელიც არის შედარებით ბოლო ჩვენი ნამუშევარი, რომელიც ალბათ მე ყველაზე მეტად მიყვარს შენ ლაშა მეც ნამდვილად ყველას გამოვარჩევ მე ყველაზე მეტად მიყვარს ეს არ თქვენი არ ვიცი მაგრამ მე ყველაზე მეტად ანუ ახალ სიმღერები და არა საერთოდ ანუ ეს სიმღერა ესე იგი აი მოთხივი სიმღერაში ყველაზე მაგარია აჰა კარგი აი მართლა 7 ალბომი მაქვს გამოშვებული თორე 7 მაგრამ აი ამ 7 ალბომში ყველაზე მეტად მიყვარს მე პირადად მიყვარს ეს სიმღერა ალბათ ყველაზე ისეთი არის რაც რითქმაც გვინდოდა ბევრი რაღაცა ჩა აი ამ სიმღერით ამბობთ ესე იგი და იქ ხო ხო ამ სიმღერაში ხო რა ვიცი მე ძალიან მიყვარს და სიმღერა არის რა პრინციპში მარტივია ხო საქართველოს სიმღერა ზოხსნი უკრაინაში გვიჭირდა ხოლმე რა ზია სიმღერა და გეხსნა რომ სიმღერა არის ამაზე და საქართველოში რა кайია კაცო ეს სიმღერა რა ზია აი მოისმენთ და ჩაუწოდებით და მივხვდე შეჩოული ვარ სიმღერების ახსნა რომ უნდა ახსნა და ესე და რა ფერაკი ახსნა რა кайია ბიჭო კარგით და რომ სტუდია ჩაიწერა ანუ ალბათ უნივერსალში ხო და კი ბატონო მოვიკითხოთ ჩვენი ეთერიდან სხვა წევრებიც მოვიკითხოთ აქვე და მუსიკა ტექსტი გეკუთვნის შენ კიკე მიშა მეგრელიშვილთან ტექსტი და ხო და მოვისმენთ და მივხვდებით რაზეა აი მოვისმენთ და მივხვდებით რაზეა და რასთავარი ესე იგი გამორჩეულად გიყურთ ეს სიმღერა თქვენი მე პირადად კი ბიჭებს არ ვიცი მე ნუ ბიჭები დაგეთანხმნენ და ალბათ ასეა მე რავი არ ვიცი და კიდევ ორი ოდე სიტყვით რა შეგვიძლია ანუ აღნიშნოთ ესე იგი 17-ში არის 17-ში არის კონცერტი ამ ფერულში ველოდებით ყველას ხო კარგი კონცერტი გვინდა რომ გავაკეთოთ იმიტომ რომ
მონატრებულზე კი და სპეციალურად დავარჩიეთ ეს ადგილი, იმიტომ რომ ზაფხულია და კლუბში ჩაკეტვა რაღაცა არ მოგვინდა. კი, ღიასურცე. ღიასურცე ჯობია. ხო და თან მან კარგი ის არის, რომ ღიაც არის და შიგნითაც არის. თუ წვიმა იქნება, შიგნით შევა, შიგნით გავაკეთებ. თუ არა და გარეთ. თუ არ იქნება, გარეთ გავაკეთებ. წვიმა არ იქნება. წვიმა არ იქნება. არ იქნება. ნახეთ უკვე ამინდის პროგნოზი წინას. არა, არა, არა. ლაშა მაგრამ ძირითადად მაინც ინოპტიკოსები ვარაუდობენ ხოლმე და ნუ კარგია რომ ორივე ვერსია არსებობს. ერთ-ერთს არჩევთ ნამდვილად. მადლობა ჩვენთან მომზადებისთვის, ბევრი წარმატებები თქვენ და მაშინ თქვენი ფავორიტი სიმღერა გავაჟღეროთ ჩვენს ეთერში, მგზავრები და სიმღერა ანანკე.